ქართულმოძიებით ეცნობა ბაქოში პირველ ევროპულ თამაშებზე გამოსვლა 16 მეტრე ფეხბურთელს საქართველოს ორი ოქროს 6 ვერცხლისა და 8 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ოქროს მედალი ჯილდოს და ავთანდილ ჭრიკიშვილმა და ადამ ოქროშულმა მოიპოვეს. თამაშებში მედალი სულ 42 ქვეყანამ აიღო. საქართველოს 21 ადგილზე გავიდა. ოლიმპიურ თამაშებში პირველი ადგილი 164 მეტრით რუსეთმა დაიკავა. ساكرتوس خاص عند جابي ساختك تساوكت سبوني